ქართული ოცნება კახეთში სტიქიით დაზარალებული ოჯახების აღწერას იწყებს. ეს პროცესი თელავის რაიონიდან იწყება. კოალიციის წარმომადგენლები და მხარდამჭერები კარდაკარ დაივლიან და თითოეული ოჯახისთვის მიყენებულ ზარალს დაითვლიან. შესაბამისი განცხადება დღეს თელავში ქართული ოცნების პრეს-სპიკერმა გააკეთა. მონიტორინგი და აღრიცხვის პროცედურა კახეთის ყველა რაიონშია დაგეგმილი. კოალიციის წევრები ამბობენ, რომ აღწერის შემდეგ ქართული ოცნება ხელისუფლების მიერ მოსახლეობის კომპენსირების საკითხს კაცრად გააკონტროლებს. ხელისუფლება არაპირებს პირდაპირ მნიშვნელობით და ხაზგასმით ვამბობ, არაპირებს ზარალის ანაზღაურებას. ისინი აპირებენ, რომ შემოიფარგლონ აი სიმბოლური კომპენსაციით. და ამიტომ ჩვენ დღეს ვიწყებთ მეორე ეტაპს ჩვენი საქმიანობის, როდესაც დეტალურად ავღწერთ.